დღეს მიხეილ სააკაშვილ მაავლობრის რეზიდენციაში ოლიმპიურ თამაშებზე მიმავალ სპორტსმენებს უმასპინძლა შეხვედრაზე მხოლოდ ნინო სალუქვაძე და ქრისტინე ესებუ არ მევიდნენ, რადგან ისინი უკვე ინგლისში არიან და საასპარეზოდ ემზადებიან. პრეზიდენტმა ოლიმპიელებს წარმატება უსურვა და აღნიშნა, რომ გამარჯვების შანსი თითოეულ მათგანს აქვს. შეგახსენებთ, რომ ლონდონის ოლიმპიური თამაშების ლიცენზია 12 სხვადასხვა სახეობაში 35-მა ქართველმა სპორტსმენმა მოიპოვა. ასპარეზობა 27 ივნისს უნდა დაიწყოს. ასევე უნდა ვიყოთ სპორტის. არც ერთ სპორტულ დისციპლინაში, სადაც ქართველები მონაწილეობენ, არ უნდა გავიდეთ წინასწარ ასპარეზზე იმ განცდით, რომ შეიძლება წავაგოთ და ვიღაცა ჩვენზე ძლიერია. საქართველო არის ის მებრძოლი და ქართველი არის ის მებრძოლი, რომელიც ყველაზე გამოვალ სიტუაციაში იპოვის გამოსავალს, ყველაზე უფრო რთულ სიძნელებს არ შეეპოვება და არასდროს არ დაკარგავს გამარჯვების იმედს და ბოლომდე იბრძოლებს გამარჯვებისთვის.